პირველადი შეხვედრა კონკრეტული გადაწყვეტილებების გარეშე. მოკლედ შეიძლება ასე შეფასდეს ის პროცესი, 42 წლის ასაკში აღმოჩნდი პროფესიის გარეშე. იმ სამსახურის გარეშე, რომელიც ყველაზე მეტად მიყვარდა. ბოლო წლების განმავლობაში რამდენჯერმე დავკარგე სამსახური. 2022 წელს საზოგადოებრივი მაუწყებლიდან გამათავისუფლეს. იმ მიზეზით, რომ მისი მმართველი გუნდის პოლიტიკა გავაკრიტიკე. ქვეყნის ეროვნული უსაფრთხოების დაცვა და არა ჩემი და თქვენი პირადი ცხოვრება. არა და მე და ჩემი რამდენიმე კოლეგა უბრალოდ თავისუფლად ცენზურის გარეშე მუშაობას ვითხოვდით. გაგვათავისუფლეს და თან დაგვადანაშაულეს, რომ ჩვენ შევлахეთ არხის რეპუტაცია. სასაცილოა სატირალი რომ არ იყოს. მეორედ 2024 წელს აღმოჩნდი უსამსახუროდ. ამჯერად ის კერძო ტელევიზია დაიხურა, სადაც მუშაობდი. თან ისე, რომ მეპატრონეს ჩემი და სხვა თანამშრომლების მიმართ სახელფასო დავალიანება დღემდე არ დაუფარავს. ამაზე მეგობრები მეხუმრებიან კიდეც. როგორი განცდა მილიონერს შენი ვალი რომ აქვსო. ვერ არის მაინც და მაინც სასიამოვნოდ გასახსენებელი ამბავი. თამთა ჯანაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მას შემდეგ, რაც თავისუფლების კუნძულებად შემორჩენილ გამოცემებს და ფინანსების წყაროები გადაეკეტათ და მათი არსებობა კითხვის ნიშნის ქვეშ დადგა, კიდევ უფრო ბუნდოვანი გახდა ჩემი დასაქმების პერსპექტივა. არა და 20 წლის ასაკიდან სამსახურებრივი წყვეტა არ მქონია, სულ მუშაობდი და უცებ აღმოჩნდი არარეალიზებული ქალი, რომელიც თავის ადგილს ვერ პოულობს.